დანი, ბიბლუსში საინტერესო რაღაცებია, წამოდი განახო. მოდი ვინ პირველი? 1, 2, 3. დანი. მე ვარ პირველი. მერჩა ამბობს რა ენერგია. აი, წამოგაჩვენა. ოღონდ ახლა ნელაც არა. წიგნების კანცელარია, აქსესუარები. იქით. ემილია, აი ახლა უნდა წავედეთ იქით. ემი, წიგნები. დანი, შენ რო გიყვარს პატარა ზღაპრები? დურენდი. აი, ცანი. კი, სწავიღოთ და ნახე. გასაფერადებელიც არის. აუ, როგორ მოყვარს გაფერადება? კაი, შენ ხოლომები გიყვარს? ხო. კიდე მოდი ავირჩია დინოზავრი. იცი რა ქვია მაგ დინოზავრს? არა. დინო. დინო? ეს არის დინოს საკონდიტრო. სასოცილოთევსი. ძის წინ ძალიან კარგ ზღაპრებს წაკითხავ, თან შენ მოირჩია ესენი. აი, წამო. აი, მოდი ესე ავიღოთ, რა წერიაბა? შარლოტა და მისი მეგობრები. უი, ნახე. იქ წიგნია შარლოტა და მისი მეგობრები. ჩავდოთ. წონეც მინდა. დანი, ნახე, ჟირაფი ჟოზე, ესეც კვერცხია და კიდე საფის ბუშტები ავიღოთ? ხო, ნახე. ან გარეთ რო თამაშობენ, ან ღამე რომ არიან პერანგებში, რომელი? ორივე. კაი. აჰა. ემი და კიდე ძანძიმია. ძიმეა? ხო. კაი. კი ავიღებ ორ ჟოზეს. ეხლა მე მგონი ჩემთვისაც ძიმეა. კაი, გამომყევი. ო, ორი თითონ ჟოზე. როცა გიხარია მაშინ უკრავდაშს. ახლა გავაკეთებთ ამ ბოქსის. ემილია, ამ ბოქსი ძალიან. ამ ოღონდ ეგ არის. ესე იგი, მე მაქვს წიგნები, კვერცხები. ემიკო, გამომალაგე შენი კვერცხები. მაინტერესებს როგორებია. ეს ემილია მეფრის. სახაზავ. გადაგდება არ შეიძლება. რა კატრისტის მოხდება? Ну, кай. ყველაფერი ლამაზად დავალაგეთ და ვიწყებთ გახსნას. Then შენ რა შეიძლება? მე ჟირაფი ჟოზე. ვაუ! უყურე ფანქრები, წიკეთე სადა პლასტელინი. და ფაზლი, რომელიც უნდა აწყო და გააფერადო და სტიკერები შარლოტას. აი, ეს ხუთი და შემოხდა. მე ახლა დავაკრავ აქ. ნუ სხვასაც დავაკრავ. აი, ახლა ჩემი უნდა გავხსნა. ეს არის ატუ ჟოზე ბუშტები ჟოზეფინა თოფ. ამას მე დავაკრავ დანიელას. აი, მე დამაკარე. მე შარლოტას გავხსნი. და მე ჟოზეს. ეს ცოტა ძნელთესია. თომას წერები. ფაზლი ოღონდ უკვე გაფერადებული. აა, მე ფანქრები. შეიძლება მოჩუქო. კი, აბა. მადლობა. ოღონდ მეც პოპიტი, ოღონდ პიცის ნაჭერი ამ. ან სამკუთხედი. აი. ვაუ! ექიმი. და ბუშტი ჟოზესი. და ისევ
კატო. ხო. მე შარლოტას გავხსნა. მეც მინდა ერთი შარლოტა გავხსნა. ლამაზი გამოგვივიდა. შარლოტას კოლექცია. და მოდი აი ეს დავაკრათ აი აქ. მაგარი. მოდი ახლა საფნის ბურთები გავუფათ. მე შარლოტასაც ავიღებ და ნიშენ? მე ჟესის. ეს იერი თუ ხარ მაშინ უკრავდას. როცა იმარია მაშინ უკრავდას. როცა ბედნიერი ხარ და მაშინ როცა გიხარი დენ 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 და სიხარული თუ კრატაშ დინო აი ნახე რა კაი დინოზავრი მაშინ როცა ბრაზო ბაბა უნებს მაშინ გავხსენი მაშინ როცა ბრაზო ეგა და მაშინ როცა ბრაზო ბაბა უნებს აი ნება ჩემთვის საინტერესო ვერხსნი? არა. ვა! ეს რომოგორი ეს შარლოტა. სასაცილო. შენ ყველაფერად? აჰა. მეც მინდა გავაფერადო. და აი. მე ამას უყურებ და ისე ვაფერადე. დანი, შენ ნახე უკვე რამდენი კაი გასაფერადებელი. კარგი და ბაჭია გააფერადო? ჩი დამას გავაფერადებდი, მაგრამ მაგასაც გავაფერე. დანი, მოდი სანამ შენ მაყურებელს დავუმშვიდობებით, ჟოზე ვამღეროთ. აი, დუ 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 დუ. ცოტა აუჭი ემი. როცა გიხარია მაშინ უკრავდას როცა ბედნიერი ხარ და მაშინ როცა გიხარია